ადამიანებს ქონოდათ ნამდვილი თავისუფლება და კიდევ იყო ის თავისუფლება. ახლა არის ახლა დაზუსტებით ჯალათების წყობა. ამას თუ შეცვლია, კარგი იქნება თუ არა და თვით სტალინი იქიდან აგებინებს. როდესაც ამბობენ რომ სტალინმა ცუდი გააკეთა საქართველოსთვის, რა გააკეთა ალიევმა, ველოსაპედმა და კვერცხების ძეგლმა და კი ბატონო მაშინ ჩვენ ამ აქციებს შევწუხდით რომ აღარ დაიდგას გორში. მაგრამ რომელი ორგანიზაციის სახელი თქვათ დღეს? ჩვენ ვართ სტალინის ძეგლის რესტავრაცია აღდგენიდან გორის ოფისიდან, ასევე ვარ სუხიშვილის უნივერსიტეტიდან. ხოლო ხელისუფლება რაც გადაწყვეტს და რა წინადადებასაც შემოგთავაზებს, იმ წინადადებასაც ვიმჟელებ ოღონდ ხალხთან. შადრევანის წინაც და ტერეების სახელმწიფოს ტერიტორიაზეც, რომელზეც მოქცეული დებართოს, ის დაგვრა თანხა გამოყოფილია, ამასთანავე არსებულ საინიციატივო ჯგუფს, რომელიც იძახის, რომ ჩვენ არ გვჭირდება ბიუჯეტი გამოყოფილი თანხა, ჩვენ შეგვიძლია საკუთარ ტერიტორიაზე და ჩვენ დავდგა ასე რომ დაგვისტრომდება.